დიახ, ამჯერად გორის მუნიციპალიტეტის სპორტის განვითარებისა და ხელშეწყობის სააგენტოს ერთწლიან მუშაობას შევაჯამებთ. სააგენტოს ხელმძღვანელი გიორგი პურიტამიაშვილი გახლავთ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო გიორგი, დიდ მადლობას გიხდით იმისათვის, რომ მობრძანდით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მიუხედავად პანდემიისა, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული შეზღუდვების რეჟიმში გვიწევდა ყოფნა, შეიძლება ითქვას, რომ სპორტი ერთ-ერთი სფერო გახლდათ, სადაც მუდმივად იმართებოდა სხვადასხვა ღონისძიება. მოდით ჯერ აი ამ ბოლო მიმდინარე პროცესებით დავიწყოთ მთელი კვირა, საკმაოდ დატვირთული იყო, ბოლო ორი კვირა განსაკუთრებით დატვირთული იყო სხვადასხვა სპორტული ღონისძიებებით და შემდეგ წლის შეჯამებაზე გადავიდეთ. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, პანდემიამ როგორც ყველა სხვადასხვა სექტორებში, ასევე ჩვენთანაც გარკვეული ესე რომ ვთქვათ, შეზღუდვები იქონია და მიუხედავად ამის მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ ყოფილიყავით ჩართულები და იმ წესებიდან გამომდინარე დაგვეცვა და ჩვენი სპორტსმენები მაქსიმალურად ყოფილიყვნენ ფორმაში. რაც შეეხება ახლა უახლოეს ღონისძიებები, რომელიც გაიმართა სულ რამოდენიმე ხნის წინ, საკმაოდ ისეთი მასშტაბური ღონისძიებები გამოვიდა. მინდა დავიწყო კრივის ღონისძიებით, რომელიც ჩატარდა თითქმის საქართველოს მასშტაბის ღონისძიება, კარელიძის სახელობის სომის ღონისძიება, რომელიც საკმაოდ კარგად ჩატარდა, კარგი ორგანიზება იყო და ჩვენი ქალაქისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იყო, რომ ამდენი სტუმარი ვსტუმრობდა და ჩვენი სპორტსმენებიც ასევე წარმატებით გამოვიდნენ ამ კონკრეტულ ღონისძიებაზე. რაც შეეხება კიდევ ერთ-ერთ უდიდეს სპორტულ ღონისძიებას უმასპინძლა ჩვენმა ქალაქმა ახალ სპორტის სასახლეში და უნდა აღინიშნოს, რომ ეს ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ მოიხსენებათ, რომ სპორტის სასახლე უკვე რამდენიმე ხანია ესე რომ ვთქვათ, უკვე არის იმ ფაზაში, რომ ესე რომ ვთქვათ, აქტიურ ფაზაში შევიდეს მისი გახსნა და არის რაღაც ტექნიკური საკითხები კიდევ და უახლოეს პერიოდში ეს საკითხი უკვე დადებითად იქნება გადაჭრილი და არაერთი კარგი ღონისძიება გაიმართება. რაც შეეხება თვითონ ამ ღონისძიებას, მოგეხსენებათ, რომ ქართული ჭიდაობა ეს არის ერთ-ერთი აღიარებული ჭიდაობის სახეობა, რომელიც მსოფლიო ძეგლთა დაცვის მიმართულებით იუნესკოშია შესული და ასე რომ ვთქვათ, საკმაოდ დიდი გამოხმაურებები მოჰყვება ხოლმე ამ ჭიდაობას და სწორედ 3 დღის წინ ჩატარდა ფალავანი იქნა გამოვლენილი. მიიღეს მონაწილეობა საქართველოს ყველა უძლიერესმა სპორტსმენმა, სანაკრებო გუნდები იყვნენ, როგორც მოგეხსენებათ, ჩამოსულები და ასე რომ ვთქვათ, ერთ-ერთი კარგი ზეიმი იყო ჩვენს ქალაქში და ნამდვილად მოუხდა, იმიტომ რომ ნამდვილად გორი არის სპორტული ქალაქი, ყველა ამას მიიჩნევს და თავისი ორგანიზებით, თავის ყველაფრით და თვითონ ეს სპორტის სასახლის გარემო ძალიან ესე რომ ვთქვათ, მოუხდა ამ ყველაფერს. მადლობას ვუხდით ყველა იმ ადამიანებს, ვინც ნამდვილად მიიღეს მონაწილეობა, რომ ეს ღონისძიება ჩატარებულიყო გორში. დიახ, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ გორი არის სპორტული ქალაქი, მე მაგალითად მახსენდება, წელს იყო ოლიმპიური წელი ამავე დროს და მათ შორის იღებდნენ ჩვენ მუნიციპალიტეტიდან მონაწილეობას ოლიმპიადაზე სპორტსმენები და მე მახსოვს, როდესაც გულშემატკივრობდით, არ გვინდოდა არაფრის წამოღება იქიდან გარდა ოქროს მედლების და პირველი ადგილის. თუმცა მე ამავე დროს უყურებდით სხვა ქვეყნების წარმომადგენლების ორთაბრძოლებს, რომლებსაც თუნდაც ბრინჯაოს მედალი ძალიან უხაროდათ და რაღაცნაირად გამეცინა და თქვი კიდეც, რომ აი ჩვენი სპორტსმენებისაგან იმდენად ვართ განებივრებულები მუდმივი წარმატებებით, რომ ჩვენ არაფრის მოსმენა და არაფრის წამოღება არ გვინდა გარდა ოქროსი, უყურებთ მხოლოდ იმას, რომ ოქრო და მე მახსოვს, როგორ გულდაწყვეტილები ვიყავით თუნდაც ვერცხლის ან ბრინჯაოს მედლებზე. მთლიანად წელი შევაჯამოთ, ნამდვილად აი ამ ხრივაც თუნდაც ოლიმპიადაზე ჩვენი ასპარეზობით მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი წარმატებული წელი იყო ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის. მთლიანად წელს თუ შევაჯამებთ, შეგვიძლია რა მოვლენები შეგვიძლია გავიხსენოთ, რომლითაც განსაკუთრებით ამაყობს ჩვენი მუნიციპალიტეტი. დიახ. რა თქმა უნდა, მეც აქცენტებს გავაკეთებდი სწორედ იმ დიდ ღონისძიებაზე, რომელიც 4 წელიწადში ერთხელ იმართება და დედამიწაზე არ არსებობს ასეთი ღონისძიება სპორტული, რომელიც ოლიმპიადა და
ნამდვილად გულდასაწყვეტი იყო, იმიტომ რომ ჩვენმა ქალაქელებმა, ესე ვთქვათ, ვაჟა მარგულაშვილმა, აგრეთვე ლაშა შავდათუაშვილმა და გენო პეტრიაშვილმა დასანანი ფინალები დასთმეს, ესე რომ ვთქვათ, და ვერცხს დაკმაყოფილდნენ. თუმცა, იმხელა ბრძოლა იყო და იმხელა კონკურენცია იყო, რომ ნამდვილად თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ბევრ ქვეყანას ეს შეშურდებოდა, რა თქმა უნდა. მაგრამ ჩვენც მაქსიმალისტები ვართ და ყველანაირად ვცდილობთ, რომ მაინც ოქროა. თუმცა კიდევ ვიტყვი იმას, რომ პანდემიიდან გამომდინარე ძალიან ცუდი ფაქტი იყო, რომ 2020 წელს არ გაიმართა და ერთი წლით გადაიდო მოგეხსენებათ ოლიმპიადა. რამე თუ ჩვენი, ესე რომ ვთქვათ, ჩვენი ქალაქის ნაკრებიდან, ანუ ქალაქის სპორტსმენებიდან უფრო მეტი წარმომადგენელი უნდა ყოფილიყო ოლიმპიადაზე, მოგეხსენებათ, რომ წინა წელს უკვე ლიცენზიები გათამაშებული იყო და შეეძლო ვლადიმერ ხინჩეგაშვილი ვერ მოხვდა დაუშვათ ოლიმპიადაზე, ერთ-ერთი მედლის პრეტენდენტი იყო, ასევე ბექა ღვინიაშვილის ჰქონდა შანსი, ლუკა მაისურაძეს ჰქონდა შანსი და ასეთი ის მე უკვე მეორე წელიწადს პანდემიიდან გამომდინარეც უკვე ნაკრებები სხვადასხვანაირად გადახალისდა, მაგრამ თუმცა საქართველოში მაინც პირველები ვართ, არა მარტო საქართველოში, თლიანად ბევრ ქვეყნებში ჯობნით ამ მედლების რაოდენობით. რაც შეეხება თვითონ ეს პერიოდები, ნამდვილად ბიჭები შრომობდნენ, ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ შეენარჩუნებინათ ფორმა, უკვე მოლოდინი იყო, რომ დაუშვათ ჩატარდებოდა 2020 წლის ზაფხულის ოლიმპიადა, მაგრამ ერთი წელი გადაიდო და ფაქტობრივად ყველაფერი გადაეწყურა და ამიდან გამომდინარე ძალიან რთული და ძნელია, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იმხელა შრომის ფასად უჯდებათ ეს ყველაფერი, რომ 2 წელი ფაქტობრივად შეინარჩუნო ფორმა და მე კიდე გახვიდე ასპარეზზე და ასპარეზო ძალიან რთულია. მაგრამ აქ არის კიდევ ერთი ფაქტი, რომ გამოყოფდი ლაშა შავდათუაშვილს, რომელმაც ოლიმპიადის წინ სულ რაღაც თვენახევრით ადრე შეძლო და მსოფლიოს ჩემპიონი ან იმხელა ღონისძიების გამარჯვება მოიპოვა, რომ ისედაც თავისი, ესე რომ ვთქვათ, ტიტულებით, თავისი მედლებით ყველაფერი გადაფარა სრულიად საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან ძალიან პოპულარულია ძიუდოს სახეობა, ანუ ესეთი ტიტულოვანი სპორტსმენი არც ყავს საქართველოში და სულ რამოდენიმე დღის წინ ჩატარდა სოფლიო ძიუდოს ფედერაციის გამოკითხვა და სადაც შავდათუაშვილი დასახელდა სოფლიოში პირველ ძიუდოისტად. ნამდვილად კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და საამაყო, მე სულ ვამბობ ხოლმე აი წეგან რასაც ამბობდით, რომ ვერცხლის მედლებზე გული დაგწყდა, ნამდვილად არის ეს, რატო ვამბობთ ამას, რომ გული გწყდება ვერცხლის მედალზე, მით უფრო სწორად აღნიშნეთ, რომ აი ჩვენ ოლიმპიადიდან ჩვენი წამოღებული მედლებით, ერთი ჩვეულებრივი პატარა ქალაქის მედლებით ბევრად აღემატება, ვიდრე ზოგიერთი ქვეყნის წამოღებულ მედლებს და წაღებულ მედლებს თავისი ხარისხითაც და რაოდენობითაც. ბატონო, აი კიდევ გამიმეორებ იმას, რომ ანუ ჩვენი ტრადიცია სპორტული ზოგადად ჩვენ ქალაქში არ დაწყებულა უახლოესი პერიოდიდან, ჩვენ ყავს წარსულში ვეტერანი სპორტსმენები, რომლებიც მსოფლიოს, ევროპის და ოლიმპიური თამაშების ჩემპიონები არიან და შესაბამისად, ესე რომ ვთქვათ, აი ფუფუნებაში ვართ, ასე რომ ვთქვათ და მოდის სიმართლეს ვთქვათ, მეტი პასუხისგებლობაც არის, რა თქმა უნდა, რომ ამხელა ტიტულოვანი ადამიანების ესე რომ ვთქვათ ნაკვალებზე მოდიან ეს ბიჭები და რა თქმა უნდა უკვე ისეთი შეგრძნებაა რომ მაინც მაქსიმალური გინდა და მაქსიმალისტები ვართ ესე რომ ვთქვათ. იმიტომ რომ იმხელა შრომა იდება და იმხელა ესე რომ ვთქვათ ენერგიას ხარჯავენ ბიჭები რომ ჩვენც ყოველთვის დარწმუნებული ვართ რომ მაინც ოქრო უნდა იყოს. დიახ, მე იმედი მაქვს, რომ მომავალ წლებშიც დიდი წარმატებები გვექნება, თუმცა სანამ თუნდაც მომავალი წლის გეგმებზე გადავალ, მოდით ვთქვათ, კიდევ რით დაგვამახსოვრდა 2021 წელმა თავი გარდა აი ამ ცნობილი და ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღონისძიებისა, ოლიმპიადისა, კიდევ რომელი ღონისძიებების გამოყოფა შეგვიძლია, რომლითაც განსაკუთრებით ვამაყობთ 2021 წლის განმავლობაში. ბატონო, მე ხლა ეს ძირითადად აღნიშნეთ ეს ოლიმპიური თამაშები, სოფლიოს ჩემპიონატები, ასევე იყო სხვადასხვა ასაკებში, უმცროს ასაკებში იყო როგორც ქვეყნის ჩემპიონატები, ასევე იყო
საერთაშორისო ჩემპიონატები, სადაც ჩვენი ქალაქის ნაკრები გუნდები საკმაოდ წარმატებით გამოდიოდნენ, ჩვენ გვაქვს ამის სტატისტიკა, საკმაოდ ვრცელი ესე ვთქვათ მასშტაბური ციფრები არის და ეს ყველაფერი სწორ შრომაზე და იქიდან გამომდინარე რომ თითოეული მწვრთნელი, რა თქმა უნდა, თავისი ენერგიით, თავისი პროფესიონალიზმით მაქსიმალურად არიან ჩართულები. ჩვენ სააგენტოს მაქსიმალურად უწყობთ ხელს, რაც შეგვიძლია, შესაბამისად, შედეგიც არ აყოლებს ხოლმე. მაგალითად, ეს აი დაუშვათ უახლოესი პერიოდი, განსაკუთრებული კიდევ იყო, რომ სხვადასხვა დარბაზებს ჩვენ ქალაქის, ანუ მუნიციპალიტეტის შემომავალი, რაც არის ცენტრალური სასპორტო სკოლა, გურამ პაპიდაშვილის სახელობის სკოლა ძიუდოს, ასევე ავთანდილ შოშიაშვილის სახელობის კრივის სკოლას. ჩაუტარდათ სრული სარეაბილიტაციო სამუშაოები, სადაც ჩვენი სპორტსმენები მაქსიმალურად უკეთეს, ესე რომ ვთქვათ, გარემოში ივარჯიშებენ და ის ხელშემწყობი პირობები არის, რომელიც 10 წლეული მაინც არის, რომ არ ჩატარებულა ესეთი მასშტაბური სამუშაოები და უნდა აღინიშნოს, რომ აი ეს წელიწადი ამ მიმართულებითაც ინფრასტრუქტურულადაც ერთ-ერთი გამორჩეული წელიწადი იყო. ანუ ერთის მხრივ თუ დაუშვათ მასშტაბური ღონისძიებების ჩატარებას ხელი ეშლებოდა რეგულაციების გამო, აი ეს პერიოდები იმაში გამოვიყენეთ, რომ ვისარგებლეთ კიდევაც შემთხვევით, რომ რაც აი ეს პერიოდი რაც ხდებოდა დაუშვათ ვარჯიშები, ეს სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობდა. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ქალაქს ბევრი სპორტული ვიზიტორები ყავს, ბევრი ესე რომ ვთქვათ, მოთხოვნა სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომ ჩვენ სპორტსმენებთან ერთად გაიარონ წინა საშეჯიბრო წვრთნები, ვარჯიშები, ესე რომ ვთქვათ, ჩაატარონ ერთობლივი ვარჯიშები და ну ჩვენი ქალაქისთვისაც რა თქმა უნდა ცოტა თითოეული ჩვენთაგანისთვის უხერხული იყო, რომ ცოტა მოძველებული ინფრასტრუქტურა და რომ ჩამოდიან ახლა სხვადასხვა განვითარებული ქვეყნებიდან ცოტა არ იყოს და უკვირდათ ხოლმე, რომ აქ როგორ იზრდებიან ესეთი ჩემპიონები და ესეთ პირობებში და ახლა უკვე არის ის ესე რომ ვთქვათ, ინფრასტრუქტურა, ის ყველაფერი, რომ მიიღონ ის მომსახურება და ესე რომ ვთქვათ, ჩვენც წარმოვაჩინოთ ჩვენი ეს ყველაფერი ნორმალურად. დიახ, აი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს მიმდინარე თაობა სპორტსმენებისა, მე არ დავიწყებ ცალ-ცალკე ჩამოთვლას, თუნდაც ისინი, რომელიც ყოველწლიურად ყოველი ოლიმპიადის დროს მიჩვეულები ვართ, რომ ოქროთი უნდა დაბრუნდნენ, ყველამ კარგად იცის ეს სახელდაგვარები და რომ არ გამორჩეს რომელიმე სათითაოდ არ ჩამოთვლეს, ვიცით როგორ მძიმე პირობებში ხშირად უწევდათ მათ აი ეს ვარჯიშები, იმისათვის რომ ამა თუ იმ შეჯიბრზე წასულიყვნენ, სწორედ აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ის ინფრასტრუქტურა, რომელსაც ცოტა ხნის წინ საუბრობდით, მე მაინტერესებს აი ესეთი გამოკვეთილი ვარსკვლავები, სპორტის ვარსკვლავები, თუ ყავს უკვე ახალ თაობაში და რა მოლოდინები უნდა გქონდეს, თუნდაც იმ თაობასთან, რომელსაც უკვე განახლებულ სპორტ დარბაზებში და უკეთეს პირობებში მოუწევს ვარჯიში, ვიდრე თუნდაც აი ამ წინა თაობას, რომელზეც საუბრობდით. დიახ. მე დაგითხრათ ჩვენ სპორტის განვითარების და ხელშეწყობის სააგენტოს გვაქვს განვითარების გეგმა, რომელზეც მუშაობდით ჩვენი გუნდით და საკმაოდ ისეთი პროგრამა არის, რომ ზუსტად არის მორგებული ჩვენი მუნიციპალიტეტში არსებულ სპორტულ ინფრასტრუქტურაზე, სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა ჩართულობები, როგორც მოგეხსენებათ, ის ახალგაზრდები, რომლებიც სკოლის ასაკის გულისხმობ, რა თქმა უნდა, ну ჩვენს გორსა და გორის რაიონში არის 18,000-მდე ნიშნულის ახალგაზრდები და ჩვენი მაქსიმალური მიზანია, რომ ამ ახალგაზრდების მაქსიმალური რაოდენობა იყოს ჩართული ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმართულებით. ჩვენ რა თქმა უნდა, როგორც პროფესიონალური სპორტით, ასე სამოყვარულო სპორტის მიმართულებითაც მუშაობთ და თითოეული ახალგაზრდა, რა თქმა უნდა, რომ იქნება დაინტერესებული და ჯანსაღი ცხოვრების წესით იცხოვრებს, ეს უნდა იყოს ის მაგალითები, რომელიც სწორედ ეს ჩვენი სახელოვანი სპორტსმენები აძლევენ და ამათ ესე ვთქვათ, ნაკვალებზე უნდა გაიზარდონ. რამე თუ შემდგომში უკვე აქ ჩადებული ეს ყველაფერი შრომა ჩვენი მომავალი თაობისთვის, რა თქმა უნდა, ჯანსაღი ცხოვრება, ჯანსაღი მომავალი, ეს არის უკვე იქ სხვადასხვა მიმართულებებით დაზოგილი ის ყველაფერი დაუშვათ მომავალი ჯარისკაცი, მომავალი ქვეყანაში დაუშვათ კრიმინოლოგიური მდგომარეობა თუნდაც ავიღო, ჯანდაცვის მიმართულება, რა თქმა უნდა, ნაკლები ნარკომანია და ასე ვთქვათ, ის ახალგაზრდები უნდა იყვნენ მაქსიმალურად ჩართულები და
ჩვენ გვექნება უკვე სხვადასხვა სექტორებთან ჭიდრო თანამშრომლობა, ჩვენი პროგრამა ითვალისწინებს ამას, რომ მაქსიმალურად ჩავერთოთ და თითოეული ის რაც არის შანსი გამოვიყენოთ ჩვენ, რომ სწორად განვითარდეს, სწორად წავიდეთ, მეტი ინფრასტრუქტურა შეიქმნას, მეტი ლოკაცია შეიქმნას, სკოლებში უნდა შევიდეთ მაქსიმალურად და მიექცეს ყურადღება ფიზიკური აღზრდის გაკვეთილებს, რომ რამე თუ დღეს კარგად ვიცი გლობალური საკითხები არის ეს სხვადასხვა კომპიუტერული თამაშები, რითიც მეტი წილი ბავშვების რაოდენობა დაკავებულია და ასე რომ ვთქვათ, უკვე სხვა სამყარო აქვს და უნდა გამოვგლიჯოთ ხელიდან ესე რომ ვთქვათ, ხეშად და მაქსიმალურად უნდა იყვნენ ჩართულები ყოველდღიურობაში, რასაც სწორი ქვია, რასაც ჯანმრთელი მომავალი ქვია და სწორად განვითარდნენ, სწორად ესე რომ ვთქვათ, აღიზარდნენ. ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვიქნება ამის პრეზენტაცია, საკმაოდ ვრცელს პრეზენტაციას ვფიქრობთ, იქნებიან მოწვეული სხვადასხვა სპორტის სახეობის წარმომადგენლები, ყველა კომპეტენტური პირები და ესე ვთქვათ, გვინდა რომ გადამდები იყოს, რომ მაქსიმალურად აი ჩვენი ქალაქი რომ არის სწორედ სპორტული ქალაქი, აქედან გამომდინარე კიდევ მეტი ჩართულობა გავაკეთოთ. ახლა დღის მდგომარეობით ჩვენთან სულ რეგისტრირებულია 3000-3500-მდე ბავშვი, ანუ უგულისხმობს სპორტის განვითარებისა და ხელშეწყობის სააგენტოს მიმართულებით, ასევე რა თქმა უნდა საფეხბურთო მიმართულება არის კიდე ცალკე და ანუ იქ ციფრებს ზუსტად ვერ დავასახელებ, არ ვიცი რამდენი არის, მაგრამ ეს 18000-თან შედარებით პროცენტული მაჩვენებები ძალიან ცოტა არის და ჩვენ ამის მიმართულებით ესე ვთქვათ, ვმუშაობთ, რომ მაქსიმალურად ავითვისოთ და ეს ნიშნული 50%-ს ზევით ავწიოთ. დიახ, და ბოლოს ფაქტიურად თქვენ ისაუბრეთ კიდეც ნაწილობრივ ამის შესახებ, როგორია მომავალი წლის გეგმები, რას უნდა ველოდოთ 2022 წელს, თუნდაც ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით და თუნდაც აი ამ ყველაფრის როგორ შეძლეთ აი ამ ახალგაზრდების ჩართულობის უზრუნველყოფას. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი ნაკრები არ არის მხოლოდ დიდების ნაკრები, არის ახალგაზრდული ნაკრებები, უმცროსი ჭაბუკების ნაკრებები და მინდა გითხრათ, რომ ძალიან იმედისმომცემი არიან, ძალიან კარგი ახალგაზრდები არიან. ჩვენ გვაქვს ყველანაირი სტატისტიკა, ყველა ღონისძიებაზე, არც ერთი ღონისძიება ისე ჩაივლის, რომ 4, 5, 6 ესე ვთქვათ, ჩემპიონ პრიზიორი არ გვყავდეს და შესაბამისად ეს იძლევა იმის საფუძველს, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვიყოთ კიდევ ორიენტირებული, რომ მეტი შევქნათ, მეტი ინფრასტრუქტურა შევქნათ, მეტი სპორტული ინვენტარი გაგვაჩნდეს და ყველანაირი ხელშემწყობი პირობები იყოს, რათა სპორტსმენები უკვე მეტად წარმოჩინდნენ სხვადასხვა ღონისძიებებზე. ჩვენ ასევე გვაქვს მიმართულება ინფრასტრუქტურული, რომელიც სასტუმროს შეეხება, სპორტულ სასტუმროს, ამაზე უკვე მიმდინარეობს მუშაობა და უახლოეს პერიოდში ჩვენ გვექნება, რათა ყველა ოფიციალურ ღონისძიებაზე, რომელიც იქნება გადამწყვეტი ღონისძიება, ჩვენმა სპორტსმენებმა გაიარონ საშეჯიბრო წინაწვრთნები და კონდეთ ის ხელშეწყობა, როგორც არის დაუშვათ ყვება, დასვენება და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე, ჩვენ რომ სწორად გავთვლით ამ ყველაფერს და სწორად ვიტყვიან თითოეულ რესურსს გამოვიყენებთ, შესაბამისად შედეგიც იქნება. აქვე მინდა ესე ვთქვათ, გამოყოფით თქვა და მოგეხსენებათ, რომ ჩვენთან ესე ვთქვათ, ვითარდება საკლუბო მიმართულებები, რომელიც საქართველოში ნაკლებ ესე ვთქვათ, პოპულარობით სარგებლობდა და ახლა უკვე ჩვენ ქალაქს ყავს სხვადასხვა მიმართულებით კლუბები, რომელიც გამოდიან ჩვენი ქალაქის სახელით. აქ მინდა აღვნიშნო დაუშვათ სულ ახლოს პერიოდში საფრანგეთში, პარიზში ჩატარდა ჩემპიონთა ლიგა ძიუდოში, სადაც ჩვენმა სპორტსმენებმა, ჩვენი ქალაქის სპორტსმენებმა ერთი დარბაზის ბიჭებმა მიიღეს მონაწილეობა და ამ შემთხვევაში ჩვენც კიდევ მაქსიმალისტები ვართ, მესამე საპრიზო ადგილი დაიკავეს, მაგრამ თუმცა აღარ ვარ ყოფილიყო იქ მსაჯების რაღაც ცოტა არაობიექტური მიდგომები შავდათუაშვილის შემთხვევაში, ესე ვთქვათ, ძალიან ცუდად მოიქცნენ და გაუგებარი მიზეზების გამო მოხსნეს ჭიდაობიდან, მაგრამ მაინც მოხდა ისე, რომ ჩვენ ავიღეთ ჩვენი საპრიზო ადგილი, თუმცა ჩემპიონობისთვის იყვნენ ბიჭები, ასე ვთქვათ, შემართულები და
რა ვიცი, ანუ ეს იყო ქალაქი წარმოდგენილი. კი, ერთი ქალაქის და წარმოიდგინეთ, იქ ღებულობენ მონაწილეობას სხვადასხვა ქვეყნის, სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ლეგიონერები არიან სრულად. ჩვენი პრივილეგია ის იყო, რომ ერთი ქალაქის ერთი დარბაზის ბიჭები იყვნენ და ესე ვთქვათ, ებრძოლეს თელ სოფლიოს, ესე რომ ვთქვათ. ну თუმცა რუსებს ეშინოდათ ფინალში ნამდვილად ჩვენთან შეხვედრეს და სწორედ ისე მოხდა, რომ აგვაცილეს კიდევაც. მაგრამ მადლობას მოვხდი ბიჭებს ყველაფრისათვის, იმ შემართებისთვის, რაც გააკეთეს. საკმაოდ ისეთი შთამბეჭდავი გამარჯვება იყო, ამაზე საკლუბო სისტემაში აღარ არსებობს ჩემპიონთა ლიგის ესე ვთქვათ საპრიზო ადგილის დაკავება. დიახ, ნამდვილად ჩვენ იმდენად ვართ მიჩვეული წარმატებებს, რომ ახლა შეიძლება ძალიან მარტივად ჟღერდეს აქ, რომ ერთი კლუბის, ერთი დარბაზის ბიჭები წავიდნენ და პრიზი ჩამოიტანეს, პირველი ადგილი უნდათ და არ მიიღეს პირველი ადგილი, მაგრამ როდესაც არის ლაპარაკი იმაზე, რომ თელ მსოფლიოს ებრძვიან ეს ბიჭები და ებრძვიან თან ერთი ქალაქის სახელით, მე ალბათ მაყურებელი ხდება რა მასშტაბების წარმატებაზეა საუბარი აქ. მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ვისურვებ, აი პირადად რომ ძალიან ბევრი წარმატების შესახებ მოვისმინოთ და მათ შორის მეც გავაჟღერო ჩვენი ეთერიდან ძალიან ბევრი წარმატება ჩვენი სპორტსმენებისა, წარმატებებს გისურვებთ და გიმშვიდობებით. მადლობა წარმატებები თქვენს, ვისურვებთ მომავალ ახალ წელს, რა ვიცი, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და წარმატებას მთლიანად ჩვენს ქალაქს, რეგიონს და სრულიად საქართველოს. დიდი მადლობა, ნახვამდის.